მოგეს სალმებით, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე უნდა შევთავაზოთ Clash Royale. Ნუ გამოვიდა ახალი update-ი, რომელსაც ყველა ველოდებოდით. არის ძალიან დიდი update-ი, აღნიშნა ერთი წელი ჩვენმა Clash Royale-მა. Და შორის მოგვიმზადა საჩუქარიც, Magical Chest-ი მოგცა. ნუ გავხსნათ ეს Silver Chest-ები. ნუ ჯერ მიმოიხილოთ რა მოხდა და რა შეიცვალა Clash Royale-ში. Gwaks Giant Chestits, nu, daimata es legendary arena, romelisits me akhali gadasuli var, da shemdeg modis uke sva arenebi, modi jer nakhots ra aris amashi, nu, rogorc khedavt nakhet kardebis raudenoba, agar uqvi qolas titous tsatselke, da daimata es akhali anu challengerebi, ar vitsi, nu, ai nakhet akhali chestia, nu, tu aqatsdebi 4000. 1000 машина chests მოგცემს, სადაც არის epic-ის საშუალება და ალბათ ამოა legendary-ც არა გამორიცხული, ნუ შემდეგ მოდის ეს, სადაც 15 epic-ის საშუალებაა და გონებს დიდი შანსია რომ მოიდეს legendary და ეს ბოლოს, სადაც არის 50 epic-ის ამოსვლის საშუალება. ძალიან მაგარია. მეგობრებო, არ ვიცი, მაგხელათ ასე ვაფშე ძალიან ძნელია ჯერ მარტო ასვლა. ნუ ეს არენაზე თქვით, ასული ვარ მე მე-11 არენაზე და აი ეხლა ეს ჩელენჯი, სადაც გვაძლევს ჩვენ ჯემებსაც, გოლსაც და რა ვიცი, შენიერია აქ თუ გავიმარჯვებთ. აი როგორც ხედავთ, ეპიკი რაღა იყო, Magical Chest-საც გვაძლევს მოგებაზე, 6 მოგებაზე და რა ვიცი. ძალიან მაგარია, ეს რა გამოა რა თქმა უნდა, გადავიღებ ამაზეც დავდებ ვიდეოს. ნუ გავხსნათ აქ Giant Chest-ი. სანამ Giant Chest-ი აღვსნათ, მოდით ამას განახებთ, აი a gift for you, ანუ გვაჩუქა Magical Chest-ი, მოდი გავხსნათ აქ Giant Chest-ი და შემდეგ დაუბრუნდეთ მას. 2072 Gold Prince-ი 1, Battle Rami 31 და Royal Giganti 272. ნუ მოდით ერთ შეტევა გავაკეთოთ, ბევრმა მთხოვა რომ ასე მალე მომთავრე ვიდეოებსო შეტევას გვაჩვენეო და შემდეგში უკვე გავხსნი Magical Chest-ს შეტევის შემდეგ. ნუ შევუტიოთ, გვაქვს როგორც ვარ უფრო სწორად Legendary Arena-ზე და ახალ Arena-საც დაათვალიერებთ. ესე ჩვენი Legendary Arena. ნუ გამიჭირდა ძალიან ასვლა დაგერწმუნებით, იმიტომ რომ ვიყავი სადღაც 2 კვირისი, ვიყავი 3400-ზე, ეგრე და 3800-ზე არ არის ადვილი ასვლა. ნუ აქ ჩვენო ბარბარიანებმა საკმაოდ დააკლეს, ყოჩა კარგად მოქმედეს და აქ რა უნდა ვქნათ. ნუ ძირითადად მე შეტევები მივარდება, როდესაც მიტევენ ჰაერიდან, ანუ ეირიდან და არ ვიცი, ანუ ძირითადად მაქვს დამცავი ინფერნო თოვერი, რომელიც ფეთქდება, როდესაც ან დაბლოკავენ, ან ზაპით და ასე შემდეგ. ნუ აქ ჩვენმა პრინცესამ ორჯერ ესროლა, მოვიდა ამას დამაუწყდა ამის სახელი. ნუ მე-11 ლეველზე ყავს და საკმაოდ ძნელია მისი მოკლა და ვალკირიესაც ვფიქრობ გადავიყვანოს შემდეგ ლეველზე, რადგან საჭიროა ძალიან მაგარი კარდია და მეწუნეთ იხმარეთ არინანებთ. ნუ აქ ვესროლოთ ფაიერბოლი და ჩვენი კოლექტორი დავაკლოთ სიცოცხლე, თორე მაგედან აიღებს საკმაოდ ბევრ ელექსირს. ანუ მოვიდა ნახო აბა რას იცავს ჩვენი ვალკირიე. ნუ ერთხელ დაარტყა, მეგეც კაია და 807-ზე ჩამოუვიდა და აი ჩვენი სისუსტე გამოუშვა დრეგონი და ბალონი მორჩა, შასია რა ვერაფერს აღარ ვიზავთ. ბალონი და წინ ამდენი ერის კარდები ნამდვილად ჩვენთვის დამამარცხებელია, იმიტომ რომ ისეთი არაფერი არ ყავს, მარტო ვიზარდი და აი ეს პრინცესა რომელიც ისეთ ვერაფერს უზავს და საკმაოდ დაგვაკლო ასევე King Tower-ზე და გაგვინადგურა Sally Tower-ი. ნუ ვეცადოთ რომ მაინც კარგად შევუტიოთ და ვეცადოთ რომ ავიღოთ ეს Sally Tower-ი და მოიგოთ მაინც. ნახოთ რას ვიზავთ. ნუ ისევ ეს Dragon-ი მეხუთე ლეველზე ყავს, epic card-ი მშვენიერია, ძალიან მაგარია. ნუ ძირითადად epic-ებს მე არ ხმარობ, არ დამევა საერთ ერთი epic-ი ძირითადად და აი გამოუშვა, არავაღებინოს თავარია ეს King Tower-ი და არავინად გუროს და სამზე არ აგვიღოს. ნუ აქ პრინცესა დავსვათ ერთი ესროლა და მეორეც მოასწრო კი. ნუ აქ ისე ფაიერბოლი იყო საჭირო რა თქმა უნდა და ასეც მოიქცა. აქ დავსვათ ელიტ ბარბარიანები, იქნება ავიღოთ Sally Tower-ი და ბალონი დაგვისვა, რა ჩვენთვის არის მომაკვდინებელი, ჩვენი ბაზისთვის, ჩვენი თაუერებისთვის და კი, Sally Tower-ი ავიღეთ, მაგრამ ეხა ვართ შარში, პირდაპირ მნიშვნელობით შარში ვართ. აი ამ ეს ამ გამოსასწორებელი, ანუ ჭირდება ესეთი კარდის ჩამატება, რომელიც განადგურებს ამ ერის კარდებს. ნუ აქ საწამოვიდა ბალონი და რაკნა და ეს
ჩვენი პრინცესაც მოგიკლა. სამწუხარო როა გამოუშვა ბალონი წინ, მეგა მინიონი, ვალკირიე, სხვა რა უნდა დაგოსა, ვერ ხვდები, 10 წამია დარჩენილი ფაიერბოლით, უესროლეთ და ამაჩქარებელი. Ну, шанси агар гвахш, ара, цавагет. Цавагет. Ну, ара ушавс вецадет. Вецадет, ро каргат гвитамаша, ра тква унда, а, цудат ар гвитамашия. А, ну, солес иго шетева, канкет шетева, канахет ахали арена, модит кахснат еха Magical Chest-и. А, рандинат амуа легендари карди ар вици, маграм кахснат, ра проблема, фри упасоа, а, да модит кахснат. 791 голди. Ice Tombstone, Ori Boom Tower, Ori Aseve, Ice Golemi Huti, Giant Yuxi, Barbarian Sahliati, Minion Horti, Otmosa Totmeti Darat Ponda Garknevoda, Legendary, Amoguita Giant Skeleton, that says Roba Arkmar. No, so let's come over, da like it. Agarut records or its surrounding, da like it. She has a da like it, about coincida, Momoel, Shehuedrante.